3 2 1 საწაული პარტნიორი ხართ. მოვიგე. თელი ტორტი შეჭამა. მართლა, გიო, ჩვენ მოვიგე. მე გეორო ვერ მოიგო ამ შემთხვევაში. არა, არა, არა. მე ვარიქ მეგობრობა არ მოსულა. არა, არა, არა. ეს არის გამარტია და ეს მაინც დამითმე. მოგავიგე, არ გყავს მათი ოცელი გუჩი? მე არ ვარ. ოჟენ გვარი ყავს. ეს არის დამოგებად. მოკლე. აუ, საფე. და კაც, დღეს ტორტის დღეა. და კაც, მოიგო! ბაცანაულმა. ეხა ამას ავიღებ და კიდე ინდენის პრილი ვჭამე ჩემო ნინო რომ აი ხა რაც მიშველის ალბათ რაც მესიამლებ ყველაზე მეტად არის ჩაი და აქმა ჩაი უღრესი მადლობა რომ ჩვენი პარტნიორია ჩვენთან ერთად არის და ეხლა მივიღებ ამ უგებრებს ჩაის ჩემ სტუმრებთან ერთად ამის ჩვენ გემშვიდობებით გილოცავთ კიდევ ერთხელ 8 მარტს